ჩვენ ამ კვირაში ვიხილეთ 28 პუნქტისგან შემდგარი ეგრეთ წოდებული სამშვიდობო გეგმა, რომლის მთავარი მიზანია რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის დარეგულირება და გრძელვადიანი სტრატეგიული მშვიდობის ჩამოყალიბება. ბევრმა შეაფასა აღნიშნული გეგმა როგორც კაპიტულაციური ხასიათის და იქ ვერ დაინახეს მოკლედ უკრაინისთვის სასარგებლო პუნქტები, თუმცა შეფასებები, რომლებიც ამ გეგმას მოყვა და ის პოლიტიკური აჟიოტაჟი არის იმდენად საინტერესო, რომ მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ პროგნოზების გაკეთების ან ანალიზის მსჯელობის მოკლედ საშუალებას იძლევა. გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის პოლიტიკის ეკო და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ახალი მსოფლიო წესრიგზე და ეგრეთ წოდებული სამშვიდობო გეგმაზე, რომელიც შეერთებულმა შტატებმა შეიმუშავა რუსეთ-უკრაინასთან, როგორც თვითონ ამობენ, კომუნიკაციის გზით. პირველ რიგში სანამ განხილვას დავიწყებთ, მინდა მოგიწოდოთ, რომ თუ მოგწოდთ ჩვენი ეგრეთ წოდებული კონტენტი, გამოგვიწეროთ და მხარი დავუჭიროთ ამ პროექტს განვითარებაში. მოკლედ, ესეთი წიაღსვლები რო განვიხილოთ, სანამ ეს სამშვიდობო გეგმა საზოგადოების ცნობილი გახდებოდა, მაქამდე ჩვენ ვიხილეთ მასირებული შეტევები განსაკუთრებით ბოლო 2 თვის მანძილზე რუსების მხრიდან და 6 თვიანი, ესე იგი, მთელი პერიპეტიები ბრძოლის ფრონტზე, რომელიც საბოლოოდ რუსების გამარჯვებით დასრულდა, მათ სტრატეგიულად მნიშვნელოვნად წაიწიეს წინ ფრონტის ხაზზე და თითქოს დადგა ძალიან ესეთი კრიზისული მომენტი უკრაინისათვის ამ ბრძოლაში მიუხედავად მათი თავდადებისა და იმ მედეგობისა, გასაოცარი მედეგობისა მართლაც, რაც გამოავლინეს მთელი ამ ომის მანძილზე, იმიტომ რომ თუ გადავხედავთ ისტორიას, რუსებთან დაპირისპირებისა ერთ-ერთი შესაშური შეიძლება იყოს უკრაინის მებრძოლთა გამოვლენილი ეს თავდაცვის უნარიანობა, თუმცა ამ ჩვენი საქებარის სიტყვების მიღმა პირველ რიგში იმალება ადამიანთა სიცოცხლე და ის უდიდესი ტრაგედია, რომელიც მოყვება ამ ომსთან. ეს მოკლედ ხარო დაუბრუნდეთ ამ 28 პუნქტიან გეგმას, თქვენ სავარაუდოდ უმრავლესობა მიცით კიდევაც მისი თითეული მონაკვეთი, თუმცა ის თავარი მნიშვნელოვანი პუნქტები რო გამოვყოთ და თითოეულს რაღაცა მცირე ანალიზი გავუკეთოთ. პირველ რიგში ეს თვითონ გეგმა არ გამოქვეყნებულა რაღაცა ოფიციალური სახელმწიფო უწყების მხრიდან, გავრცელდა მედიაში და მე უკვე აიტაცა თელმა დასავლურმა მედიამ, გავრცელა ასევე უკრაინის დეპუტატმა გონჩარენკომ და უკრაინულმა მედია საშუალებებმა, ადგილობრივებმა, მოკლედ მთელ მსოფლიოში ისე იქნა ეს აღქმული, რომ ეს არის ოფიციალური პოზიცია. მე ერთი საინტერესო რაღაცა მოხდა და ეს ჩვენს ადგილობრივ ლიბერალურ ბაბლისთვის მინდა გავამახვილო ყურადღება. გავრცელდა ჩვენთან ინფორმაცია, რომ ერთ-ერთმა სენატორმა მოკლედ მისცა განაცხადა და ეს აიტაცეს მე ადგილობრივებმა, რომ რუბიომ დამირეკაო მე და მითხრაო, რომ ეს გეგმაო ჩვენი ამერიკული პოზიცია კი არ არისო, არამედ ეს არის პუტინის ესე იგი წარმომადგენლების მიერ გადმოცემული გარკვეული დათქმათა კრებული, რომელიც უნდა გამოვიყენოთ უკრაინასთან კონსულტაციის მიზნითო, რადგან ჩვენ შუამავლობის ფუნქცია გვაქვს დაკისრებული ამ პროცესში და ვიმუშაოთ მათთან ერთად და ეს არ არის რაღაც ჩვენი პოზიცია, თითქოს ჩვენ შევიმუშავეთ ცალკეო და ეს იყო ატაცებული, რომ აი ხალხო აქამდე რაც იყო ეს ეიფორია, ეს ხოლმე ეიფორია იყო და ამას დამატებული ადგილობრივი ხელისუფლების, ქართული ოცნების ხელისუფლების რაღაცა მათი ამ მოკავშირეების პროპაგანდის ნაწილი და ამით ეცადნენ რომ გამოეკვებათ და ეხა ამ 28 პუნქტიან გეგმაზე გააკეთა განცხადება მაკრონმა, სტრამერმა, მერცმა, ზელენსკიმ იმ დღესვე მოუწოდა უკრაინელ ერს და საკმაოდ დრამატული ვიდეო მიმართვა ჩაწერა კიდევაც, რომ ჩვენ ვართ, ესე იგი, როგორც თვითონ ამბობს, ხო? და გავუშვით კიდევაც ჩვენ ამ ვიდეოს, ჩვენ ვართ გადამწყვეტი მომენტის წინაშე, ან დავკარგავთ სახელმწიფოს, ან შეიძლება დავკარგოთ სტრატეგიულად მნიშვნელოვანესი მოკავშირე შეერთებული შტატები. თვითონ განცხადება გააკეთა ასევე ტრამპმა და როცა კითხვა დაუსვა ჟურნალისტმა, რომ ამ გეგმასთან დაკავშირებით ტრამპმა უპასუხა, ესეთი რომ მე უვალურ კაბინეტში შევხვდი ზელენსკის, მაშინ უთხარი კიდევაც რომ მას შესაბამისი კარტები ხელში არ უჭირავს და ის ფაქტი რომ მათ გეგმა არ მოწონთ, ეს ანიშნავს იმასო რა, იმიტომ რომ ადრე თუ გია მას მოუწევს დათმობებზე წასვლა. მოკლედ ესეთი ტიპის განცხადება გააკეთა და
ის რომ მთელი საერთაშორისო სამყარო ამაზე საუბრობს და მე ვიღაცა სენატორი ამბობს რომ იცი რა მე რუბიომ დამირეკა არ თავად რუბიოც კი არ ამბობს ამას ხო და ამაზე რომ ააგო შენ რაღაცა იმედის მომცემი პოლიტიკური რიტორიკა ეს არის ზუსტად იგივე პოზიციაზე დაბრუნება რაშიც ჩვენ გავატარეთ მთელი ეს ომის პერიოდი და იმ რაღაცნაირად ცრუ იმედების დამყარება და თვალის დახუჭვა იმაზე თითქოს არ გავიღვიძეთ ახალ სოფლიო წესრიგში და თითქოს სამყარო არ იცვლება და ისევ ამერიკის ჰეგემონიის ქვეშ ხორციელდება ყველა მოვლენა. თვითონ შეერთებული შტატები აღარ ამბობს ამას და ნუ ჩვენ რატომღაც ჩვენი ექსპერტები და ჩვენი ამ ლიბერალური ბაბლის ესე იგი ელიტები ცდილობენ რომ ეს გაასაღონ რეალობად და ამიტომაც შეადო საუბრობ ხოლმე ლიბერალურ ბაბლზე, იმიტომ კი არა რაღაც ჩემი პირადი ინტერესია მხოლოდ, იმიტომ რომ ჩვენი გადმოსახედიდან, ანუ ამ შემთხვევაში პოლიტიკის ეკოს პლატფორმაზე ვსაუბრობ, აუცილებელია სიფხიზლე შემოვიტანოთ როცა პოლიტიკის განხილვას ვცდილობთ. სიფხიზლე იმ კუთხით, რომ დავინახოთ ყველა ის რაღაცა მალური სვლა და ჩვენ არ გვაქვს პრეტენზია, რომ ყველა პროცესის გაანალიზება შეგვიძლია. არამედ პრეტენზია იმისა, რომ ჩვენ ვეცადოთ დავინახოთ კადრზე მიღმა არსებული რეალობა და ვიცი მეგობრებო, თქვენ შეგიძლიათ აი ამ ელიტის პოსტებით, მათი ნარატივებით იკვებოთ, თუმცა ის რომ ფრონტის ხაზზე იგივე და სოფლიო პოლიტიკაში რეალობა იცვლება და ადრე თუ გია მაინც დაგაბრუნებთ სამწუხარო რეალობაში და რეალობა ყოველთვის სამწუხარო, იმიტომ რომ თავისთავად ის არ არის შელამაზებული რაღაცა იმეებით გარკვეულწილად ჩვენი იდეალისტური წარმოდგენებით. და იმისთვისაც რომ ჩვენ შიდა პოლიტიკაში და ზოგადად როგორც სამოქალაქო საზოგადოებაში შევდგეთ და მე ამ რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში გადავრჩეთ და გავიმარჯვოთ ქვეყანამ საქართველოს მათ შორის, ხო? მნიშვნელოვანია რომ სწორად შევაფასოთ რა ხდება სამყაროში. თან 21 საუკუნეში და თან ამ დროში, როცა ახალი მსოფლიო გადანაწილება ხდება. ეს ჩართვა რომ გავიაროთ და დავუბრუნდეთ ახლა 28 პუნქტის ამბავს. მოკლედ თავარი რა არის ხა 28 პუნქტში. პირველი ის ტერიტორიები, რომლის მოკლედ ეს 95% უკვე რუსეთი აკონტროლებს, საუბარია დონეცკი და ლუგანსკზე და ყირიმზე თავისთავად, de facto აღიარება რუსეთის სასარგებლოდ, ну de facto აღიარება ისე აღიარებულია de facto ისინი აკონტროლებენ. ეს კიდე რასტიშთან საკითხავია, თუმცა თქმა იმისა, რომ ეს ხომ რუსული ტერიტორიებია, ანუ პოლიტიკის რიტორიკის დონეზე. სავარაუდოდ. ზაპოროჟიეზე და ხერსონის მონაკვეთზე არსებულ ფრონტის ხაზის გაყინვა და იქ გარკვეული ბუფერული ზონის ჩამოყალიბება. მეორე ესაც ფრონტის ხაზს შეეხება. უკრაინის დემილიტარიზაცია. უკრაინის დემილიტარიზაცია ნიშნავს იმას, რომ უკრაინა უნდა დაიცალოს ამ სამხედრო კონტინგენტისგან. თუმცა იქ საუბარია, რომ არასრული დემილიტარიზაცია, არამედ ამ სამხედრო კონტინგენტის, რაც ყავს უკრაინის შეიარაღებულ ძალებს, შემცირება და სხვადასხვა ციფრები მოვისმინოთ, იყო 600,000, მე რაღაცა 800,000 იყო საუბარი, თუმცა არც 600,000 და არც 800,000 არ არის ის რაოდენობა, მოკლედ ის ხელწამოსაკრავი რაოდენობა, ესე რომ ვთქვათ, რომელიც ამ დემილიტარიზაციის ციფრს სრულად ასახავდეს. რაც თავარია დენაციფიკაცია დაახლოებით, ანუ ის ტერმინები, რასაც პუტინი ომის დაწყებამდე საუბრობდა, ამ სამხედრო ოპერაციის როგორც თვითონ უწოდებს. დენაციფიკაციაში იგულისხმება იმ ელიტისა და ესე იგი იმ პოლიტიკური სტრუქტურების ჩამოშორება ხელისუფლებიდან, რომელიც უზრუნველყოფს ამ პროცესში უკრაინული ნაციონალიზმის იმ დონეზე გაღვივებას, რომ ეს წარმოაჩინოს ანტირუსულ დაჯგუფებად და სავარაუდოდ ამას კიდე სხვა კომპონენტები აქვს ჩაშლილი, რაც გულისხმობს იმას, რომ რუსეთის ენა ბრუნდება როგორც რაღაც სახელმწიფო ენა რიგ რეგიონებში, იქ რუსული მართლმადიდებლური ეკლესიის აღდგენა, რომელსაც მთელი ამ ომის პერიოდში მათ შორის ესეთი ზოგისთვის მიუღებელი მეთოდებით ებრძოდა ზელენსკის რეჟიმი და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანი პუნქტი იყო უკრაინის აღდგენასთან დაკავშირებით. ესე იგი, რუსულ გაყინულ აქტივებზე ბევრჯერ ხსმენიათ და ყველა ამ ევროკავშირის
მოკლედ სანქციების პაკეტზე საუბრისას ან უკრაინის დახმარებაზე საუბრისას შეად დაბრუნდნენ, რომ აი რუსული გაყინული აქტივები უნდა გამოვიყენოთ და ეს მათი ფული, რომელიც ბელგიაშია გაყინული, მოკლედ დაუტრიალოთ მათ საწინააღმდეგოდ, თუმცა ვერც ერთხელ აი მნიშვნელოვნად ეს ვერ მოახერხა ევრობიუროკრატია. და ამ აქტივებთან დაკავშირებით რაღაცა ითქვა, რომ 100 მილიარდი უნდა მოხმარდეს უკრაინის აღდგენას. ოღონდ 100 მილიარდიდან, ესე იგი 50%-იან მოგებას მიიღებს შეერთებული შტატები. ესე ცოტა ბუნდოვანია, იმიტომ რომ ტექნიკურად ამ არსებული ინფორმაციის ფონზე არ მესმის, ანუ ეს როგორ შეიძლება განხორციელდეს. და რაღაცა ნაწილი, რომელიც დარჩება 100 მილიარდიდან, შეიქმნება ამერიკულ-რუსული საინვესტიციო ფონდი, რომელიც უზრუნველყოფს როგორც უკრაინაში სტრატეგიული ეკონომიკური ურთიერთობების ჩამოყალიბებას, ასევე ამ ორ ქვეყანას შორის ამ სტრატეგიული თანამშრომლობის გაღრმავებას. გარდა ამისა, მიუხედავად იმისა, რომ ამ გეგმის შედგენაში ევროპა საერთოდ არ მონაწილეობდა, ერთადერთ ორ ესე იგი პუნქტში არის ნახსენები ზოგადად ევროპა. ერთ-ერთში არის ეს ნახსენები იმ კუთხით, რომ ევროპამ ცალკე უნდა დახარჯოს ამ 100 მილიარდის გარდა კიდევ თავისი ჯიბიდან 100 მილიარდი უკრაინის აღდგენის უნდა შესწიროს მოკლედ ამ ფონდს. აქ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაციას გავიხსენებ კიდევ. თქვენ თუ გახსოვთ, რომ BlackRock-მა მოაწერა ხელი უკრაინის აღდგენის სამუშაოებს და მოკლედ ეს რაღაცა მონოპოლია მოიპოვა BlackRock-მა, ცნობილი ესე იგი ფინანსურმა ჯგუფმა, რომელსაც ხშირად ედავებიან, როცა deep state-ზე საუბრობენ, ანუ ფარულ ელიტაზე, ჩრდილოან ელიტის არსებობაზე და ისე კორპორაციულ კომპანიაში გამოხატულ საშუალებაზე, BlackRock-ი არის ერთ-ერთი ის ორგანიზაცია, რომელიც აი ამ სოფლიოში საკმაოდ დიდ ფინანსურ გავლენას და პოლიტიკურ გავლენას ფლობს. გამოდის რომ მაშინ ამ შემთხვევაში რომ ესე იგი ის გაყინული აქტივები რომელსაც აქამდე ვერაფერი ვერ მოუხერხეს რაღაცა შეთანხმება შედგა როგორც თვითონ ამბობენ ამერიკელები, იმიტომ რომ სახელმწიფო ესე იგი პრესპიკერმა ესეთი რაღაცა თქვა, რომ ეს გეგმაო შემუშავდაო ჩვენი ჩართულობითა და მათ შორის რუსებისა და უკრაინელთა ჩართულობით მოგვიყვება გაარკვეულ კომუნიკაციას გაუსვა ხაზი, რომ ეს რაღაც ხარიდან მოტანილი პუნქტები არ არისო. გამოდის მაშინ რომ იბადება უბრალოდ გონივრული ეჭვის საფუძველი შეიძლება იყოს, რომ რუსეთმა გადაიხადა ეს 100 მილიარდი გარკვეული, ესე იგი შეიძლება იყოს ის საკომპენსაციო თანხა იმისა, რომ გეგმის ეს მოდელი შენარჩუნებული იყო, იმიტომ რომ ეს აღდგენითი სამუშაოებსაც თვითონ BlackRock-ი აწარმოებს, ანუ ამ 100 მილიარდს ისინი მოიხმარენ და პლუს ამას თქვი კიდევაც რომ 50% მოგებისა შეერთებული შტატების იქნება. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი, აი ამ საინტერესო გადახვევის მიღმა, ეს არის უკრაინის საომავლო გეოპოლიტიკური ფუნქცია არა, უფრო საომავლო გეოპოლიტიკური ვექტორი როგორი უნდა იყოს. ესე იგი კონსტიტუციაში გეგმის მიხედვით ჩაიწეროს, რომ ის იქნება უბლოკო ქვეყანა, ანუ გარკვეულ ნეიტრალიტეტს ინარჩუნებს. უარს ამბობს ნატოზე და ნატომ უარს ამბობს ევროკავშირის უკრაინის ზოგადად გაფართოებაზე. ეს პუნქტი რა თქმა უნდა დავის საგანი გახდა, ამის გარდა იყო იქ საუბარი ტყვეების გაცვლაზე, ასე შემდეგ. თუმცა ეს არის ის ძირითადი პუნქტები, რაც ამათ საყოველთაო, ესე იგი აჟიოტაჟი გამოიწვია. ეხლა დაუბრუნდეთ იმ პოზიციას, რომ რა არის ასახული აქ. რეალურად რაც კი აი როცა ესე იგი ეს სპეციალური სამხედრო ოპერაცია დაიწყებოდა, რითაც ამართლებდნენ რუსები ამ ომს, პუტინი ამბობდა, რომ უკრაინა არ უნდა იყოს ნატოს წევრი, ჩემ კონსტიტუციაში ჩაწერილი ის ტერიტორიები, რომელიც უკრაინას მიეკუთვნებათ, უნდა დარჩეს რუსეთს და უნდა მოხდეს დენაციფიკაცია, უნდა გაიწმინოს რეჟიმი, უნდა შეიცვალოს და უნდა დაუბრუნდეს, ესე იგი, ნაცისტური ბლოკი უნდა ჩამოშორდეს უკრაინის ხელისუფლებას და რუსული კულტურული, ესე იგი, ტოლერანტობა უნდა იქნას შენარჩუნებული და დაცული, რაც თავარია. ფაქტობრივად ეს გეგმა 28 პუნქტიანი გეგმა რუსეთის პუტინის ამ მოთხოვნებს იმეორებს.
აქ კიდე რაც არის გაწერილი, აი დაუშვათ აი რა შეიძლება იყოს სასარგებლო უკრაინელებისათვის, არის ის რომ შეერთებული შტატები იღებს ვალდებულებას რომ შემდგომი ესკალაციისაგან დაიცვას უკრაინა თუ ეს რუსეთის მხრიდან იქნება და თუ უკრაინა განახორციელებს დაუშვათ შეტევას, მაშინ ეს ვალდებულება უქმდება და გარდა ამისა ესა რა ქვია შეერთებული შტატები უზრუნველყოფს ამ შეთანხმების მიღწევის შემთხვევაში შეთანხმების დაცვას და თუ რომელიმე მხარე დაარღვევს სპეციალური სანქციებსაც გამოიყენებს მათ წინააღმდეგ. მოკლედ ეს შეიძლება იყოს რაღაცა ნუგეშის მომენტი, თუმცა იგივე 90-იან წლებში გაფორმებული ხელშეკრულებისა, როცა უკრაინა ქობინებით დათმო, იმაშინაც რუსეთმა, ბრიტანეთმა და შეერთებულმა შტატებმა აიღეს ვალდებულება მათი ტერიტორიული მთლიანობისა და მისი უსაფრთხოების დათვისა, თუმცა ეს პირობა როგორ შესრულდა, ხედავთ დღეს უკვე მის გაყოფაზე მიდის საუბარი. ეხლა რომ დავუბრუნდეთ პუტინსა და რუსეთს. როგორც კი ეს ამბავი გავრცელდა 28 პუნქტისა, ჩაატარა რუსეთში პუტინმა ბრიფინგი, ოღონდ ეს ბრიფინგი იყო რაღაც სამხედრო შტაბში გახორციელებული ბრიფინგი და თავდაცვის გენშტაბის ხელმძღვანელის გერასიმოვას პატაკი ჩაიბარა და ერთგვარი ის იყო რომ აი ჩვენ ავიღეთ პროკროსკა ავიღეთ ტერიტორიები მივიწევთ წინ და ასე შემდეგ და შესრულებულია თუში დასახული ყველა გეგმა და იქ ესეთი დაამთავრა პუტინმა ეს ბრიფინგი რომ ომის დაწყების დროს გაჟღერებული ყველა მიზანი მიღწეული იქნება. და ეს ერთგვარი პასუხი იყო იმისა, რომ ეს 28 პუნქტში თუ მიიღება კიდე თუ არსებობს მათთვის ამბიციები, ეს უჭირად მიღწეული იქნება. მახსენე კიდევ ასე რომ ზელენსკიმ გამართა დრამატული, ესე იგი ვიდეო ჩართვა, მიმართა თავის ერს და ამ მესიჯის მიღება რომ ჩვენ დავკარგავთ სტრატეგიულ მოკავშირეს ან სახელმწიფოს მე ეთყობა დაამშვიდეს, იმიტომ რომ ჩაერთენ ევროპელი ლიდერები, ცალკეულად მათ განცხადებები გააკეთეს, რომ იცი რა არ შეიძლება აქ მშვიდობის დამყარება ევროპისა და უკრაინელთა ჩართულობის გარეშე, ეს გავს თქვენ რაღაცა მოილაპარაკეთ ამერიკა და რუსეთმა და ჩვენ ამას ესე ვერ მივიღებთ, თუმცა მოდი დავილაპარაკოთ, ანუ ვერც საკმარისი ძალა ვერ გამოავლინეს იმისა, რომ ბოლომდე გაეკრიტიკებინათ შეერთებული შტატები. ამისთვის და ვერც რაღაცა კაცრი მესიჯი ვერ გამოთქვეს, რომ იცი რა, თქვენ თუ აქ ამას აპირებთ, მაშინ მოდი გაიწიეთ და ჩვენ მივხედავთ, რომ ჩვენ დავიცავთ უკრაინას. ეს მესიჯი რამოდენიმეჯერ კი ითქვა, თუმცა ვერავინ ვერ უარყოფს ამერიკის როგორც უდიდესი სახელმწიფოს როლს ამ კონფლიქტში, რომ ის თუ გაიწევა, მოკლედ ამ კონფლიქტიდან და რაღაცნაირად დატოვებს ევროკავშირის ამარა და ევრობიუროკრატიის ამარა უკრაინას, კი ეს ესე იგი ფსონი მნიშვნელოვნად გაიზრდება უბრალოდ რუსეთის სასარგებლოდ. ამის შემდეგ თქვა ესეთი რაღაცა, რომ შეიკრიბნენ ისინი ეს ევროპელები და ზელენსკი, მოკლედ განსაკუთრებით საუბარია იმ ტრიოზე, სურველთა კოალიციასაც ეუწოდებენ, საფრანგეთი, გერმანია, ბრიტანეთი და რაღაც ალტერნატიული მშვიდობის დოკუმენტი გამოაქვეყნეს, ოღონდ ვერცერთმა ლიდერმა ვერ აიღო თავის თავზე რაღაცა, ან ერთობლივი ბრიფინგი ჩაეტარებინათ ან რაღაცა ტელეგრაფს ვიცეს ეს დოკუმენტი და გასაჯაროვდა ესე. ნუ იქ არის, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად მეტნაკლებად შესული პოზიციები, უფრო მეტად პროუკრაინული პუნქტები წერია. ერთმა პუნქტმა მიიპყრო ჩემი ყურადღება და მე ამას ყველაფერს არ ჩამოვთვლი, ერთმა პუნქტმა მიიპყრო ჩემი ყურადღება, რომ ასე იგი, რაც შეეხება უკრაინის ნეიტრალიტეტს. ნატოს გაფართოება უნდა მოხდესო ნატოს ყველა წევრის თანხმობით. ეს ისეთი პუნქტია დაახლოებით, აი თუ გახსოვთ თქვენ 2008 წელს სანამ აგვისტოს ომი მოხდებოდა, მაპზე უკეთესი რო ჩამოვიტანეთ, ჩვენ რო დღემდე რო გონია რაღაც მაპზე უკეთესი ჩამოვიტანეთ, დათქმა იმისა, რომ საქართველოს აუცილებლად გახდება ნატოს წევრი. ეს აუცილებლად გახდება ნატოს წევრი, შეიძლება გაიწელოს საუკუნეების მანძილზე, შეიძლება ისე მოხდეს, რომ ნატო საერთოდ დაიშალოს პირობითად ვიძახი. მაგრამ ჩვენ ეს გაგვიხარდა, პირობად მივიღეთ და ამ ჩვენ გახარებულ ასე იგი საზოგადოებას, რომელმასაც დააჯერეს, რომ მაპზე უკეთესი ჩამოვიტანეთ,
ნატოს თავდაცვითი ქოლგის მაგივრად მივიღეთ რუსული ტანკები საქართველოს ტერიტორიაზე და ტერიტორიების 20%-ის ოკუპირება. ესეც ლირიული გადახვევა, თუმცა სამწუხარო რეალობა. მოკლედ, დაახლოებით იგივე манипуляციას აქვს საგანი. მე რასაც ვაკვირდები ევროპელების ცდილობენ, რომ მოდი რა იქნება ჩვენს გავერიოთ, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან თუ ეს სამშვიდობო ხელშეკრულება დაიდება, ევროპა ამასაც უნდა კონდეს იქ გარკვეული წილი. ეს ხა დაკავშირებულია იმასთან, რომ ზოგადად ევროპა კარგავს გეოპოლიტიკურ ფუნქციას ამ ომით განსაკუთრებით, იმიტომ რომ ყველა ის, ესე იგი, რა საქამდე იდგა ეს ევროპა ზოგადად, მათ შორის ეკონომიკური კავშირები აღმოსავლეთში, რუსეთთან იაფი ენერგორესურსების შესყიდვა, აი ამ თავიანთი ფინანსური ბიუროკრატიით, ფინანსური ძალაუფლების გაძლიერება, ყველა ეს ყველაფერი შეიცვალა, ჩამოიშალა და ფსონი დაიდო ამ რუსეთ-უკრაინის ომზე. რა თქმა უნდა, რუსეთი შეიჭრა უკრაინაში და აგრესორია ამ შემთხვევაში, თუმცა ფსონი დაიდო, რომ იქ მოხდეს რაღაცნაირად რუსეთის შეკავება და მთელი ამ გეოპოლიტიკური ევროპის გადარჩენის ცდილობა არის ის, რომ იქ ევროპა წარმოჩინდეს როგორც აქტორი იმისა, რომ ჩვენ რაღაცნაირად ვაკავებთ ამ მასშტაბურ აგრესიას და გაწელონ მოკლედ იქ პროცესები. კი თქვა ის, რომ ევროკავშირი მზად უნდა იყოს ასევე 2030 წელს დიდი ომისათვის, რომელიც შესაძლოა რუსეთის წინააღმდეგ მოხდეს, თუმცა ეს 2030 წელი არის მათი მიერ გასაღებული თარიღი იმისა, რომ რამდენად შეძლებენ იმისა, რომ გადააწყონ თავიანთი ბიუროკრატია და ეკონომიკა სამხედრო ინდუსტრიაზე, რაც საკმაოდ რთულია და ჩემი აზრით წარმოუდგენელი იქ არსებული პრობლემიდან გამომდინარე. თუმცა, ევროპა იცი თქვენ რომ ყოველთვის რაღაც მეომარი კოლონიზაციური ხანიდან მოყოლებული უფრო ანტიკურიდან თუნდაც რაღაც მეომარი კონტინენტია და მისი ძლიერება და ეკონომიკური განვითარება და ყველაფერი აი ამ მოგებული ბრძოლებზე მიდის. ასე რომ რა თქმა უნდა რა შესაძლებელია, მაგრამ არსებული რეალობის პრობლემის გათვალისწინებით, რასაც ქვია ბიუროკრატიული სიმყიფე, რასაც ქვია წარმოების არქონა, რასაც ქვია მიგრაციული პრობლემები, ამ ეს ყველაფრის გათვალისწინებით და პლუს ამას ლიდერშიპის არ ყოლა, რომ არ ჩანან იქ ტიპები, რომლებსაც შეუძლიათ ამ ახალ სოფლიო წესრიგს ადეკვატურად უპასუხონ, აქედან გამომდინარე საკმაოდ გაუჭირდებათ, ჩემი შეფასებით. ეხლა რაც შეეხება უკრაინას, უკრაინა აწარმოებს პროქსი ომს, ის ერთ მხრივ იცავს თავის სამშობლოს, თუმცა ყველა მიცით, რომ ეს ომი არის დასავლეთსა და რუსეთს შორის და დასავლეთს თუ გამოეცლება შეერთებული შტატები, რასაც ახლა ტრამპის მოსვლის დღიდან ამას ვისმენთ რა, რომ ჯერ უვალო კაბინეტში დაპირისპირება კოსტუმიატომარ გაცვია ცნობილი ეს კადრები, მერე ალიასკაში პუტინისა და ტრამპის შეხვედრა, მერე ახლა ეს უკვე მერე მინერალების შეთანხმება, სადაც საკმაოდ კაბალური პირობები დაადეს უკრაინას ამერიკელებმა და ბოლოს ეს 28 პუნქტიანი გეგმა. ეხლა ეს ტრამპი მონაწილეობდა, არ მონაწილეობდა, ეს ყველაფერი არის, აი გრამაფონში ნათქვამი რიტორიკას ისმენთ ყოველ დღე, რომ ეუბნებიან უკრაინას, მოაწერე ხელი თორე მე უფრო უარესი იქნება. აი ხა შეიძლება ამ ბოლოს ფრაზას 2002 წელს, როდესაც მოლაპარაკების პირველი მცდელობა იყო რუსეთსა და უკრაინას შორის. მაშინ თუ გახსოვთ ამერიკელების ბაიდენის ადმინისტრაციითა და მაშინდელი ბრიტანეთის პრემიერი ჯონსონის აქტიურობით ეს პროცესი ჩაიშალა. 2002 წელს პირობები, რომელიც რუსეთმა წამოაყენა, გაცილებით ნაკლებ საზიანო იყო, რა თქმა უნდა, უკრაინელებისთვის ის მიუღებელი იყო, მაგრამ გაცილებით ნაკლებ საზიანი იყო, ვიდრე ეხლა წამოყენებული ეს პირობები, რომელიც როგორც რუსებმა თქვეს, ეს 28 პუნქტიანი გეგმის სულისკვეთება იმეორებსო ალიასკაში პუტინისა და ტრამპის შეხვედრის შინაარსო. ანუ მეტნაკლებად ეს პოზიციები იქნა გაჟღერებული და დაპირებაც იყო აღებული, რომ თუ გვინდა მშვიდობა, ეს მოკლედ პირობები უნდა შევასრულოთ. ეხლა რატო ამოფ ამას? ბოლო 6 თვის მანძილზე რუსეთმა მოახერხა საკმაოდ სისხლიანი ბრძოლების შემდგომ ტერიტორიული წინსვლა და გაცილებით მასშტაბური გახდა უკრაინის ტერიტორიის დაბომბვა. თუ
თუ გავიხსენებთ და გადავხედავთ იმას, აი ბოლო პერიოდში კიდევ რა ინფრასტრუქტურა იბომბება და დაახლოებით 70% აი ამ ენერგო ინფრასტრუქტურისა დაზიანებული ასრულად განადგურებულია უკრაინაში. რაც გამოხატულია იმაში, რომ იქ უკვე კიევსა და სხვა დიდ ქალაქებს დენი გრაფიკით მიეწოდებათ და საკმაოდ დიდია ის პერიოდი, როცა მათ აი ეს შუქი არ აქვს წყალი და ასე შემდეგ. აი ამას თუ გავითვალისწინებთ, ესე იგი სტრატეგიულ ინიციატივას აშკარად ფლობს ფრონტზე რუსეთი. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს ენერგო ინფრასტრუქტურა სავალალოა და ამავდროულად თუ გავიხსენებთ, რომ საქართველოს კი გაუგზავნა მას გენერატორები, ეს ნიშნავს იმას, რომ ზამთარში, აი უცა ზამთარის სუსხი შებუა და ზამთარი ხო გახსოვთ ისტორიულად რუსეთის მოკავშირეა. ზამთარში საკმაოდ დიდი ალბათ კოჩეტევა შეიძლება იგეგმებოდეს კიდევაც. და მერე და ასე იგი დასმული, ანუ ამ კონჩეტევის შემდგომ პირობები შეიძლება კიდევ უფრო მძიმე იყოს, ვიდრე ეს 28 პუნქტია. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ პუტინი გადასარევად ხვდება, რომ ეს 28 პუნქტიანი შეშედახება შეიძლება საერთოდ არავინ არ მიიღოს. მიუხედავად იმისა, რომ აი უკრაინული მედია წერს ამასთან, ვაშინგტონ პოსტი, გარდიანი და დასავლური მედია წერს, რომ ამერიკელთა ზეწოლა უკრაინულ ხელისუფლებაზე დიდია და თვითონ ზელენსკი მას თქვა, რომ ზეწოლა ჩვენზე არის დიდი, რომ ეს პუნქტი ეს შეთანხმება მივიღოთ. მიუხედავად ამისა, მე მგონია, რომ პუტინი ზუსტად ხვდება, რომ შეიძლება ეს სამშვიდობო ინიციატივა ჩავარდეს. და შეიძლება აწყობს კიდევაც რომ ჩავარდეს. იმიტომ რომ იქ მისთვის მისაღები პუნქტების მიღმა არის რამოდენიმე საკითხი. ერთი ის რომ იქ საბოლოო ჯამში მაინც დგება დასავლური ასე იგი საჯარისო ნაწილები. ამერიკა რო იღებს ანუ კიდევ უფრო მეტად შემოდის რეგიონში პირობითად კი ისინი ხელს ჩამოართმევენ და ერთად შექმნიან რაღაც საინვესტიციო ფონდს და ერთად ისაუბრებენ გრძელვადი მშვიდობის პერსპექტივაზე. თუმცა არ ამგონია ეხლა თქვენს კარგად ხვდებით, რომ საერთოდ უკრაინის როგორც პოლიტიკური სუბიექტის არსებობა მისთვის მისაღები იყოს. და რომც დარჩეს ისე რომ ნახევარი წაიღოს თვითონ და თავის დროზე გაცხადებული ბიზნეს ბოლომდე მიაღწიოს. დინაციფიკაცია იქნება ეს თუ ლუგანსკის, დონეცკისა და ყირიმის რუსეთთან მიერთება. მაინც საფათო იქნება, იმიტომ რომ ეს სტატუს კო რაც ჩვენ გვაქვს მიღებული დასავლეთსა და რუსეთს შორის ურთიერთობების დაძაბვა და პროქსი ომი მე მგონია რომ ეს რაღაცა უახლოეს კვირებში, თვეებში ან წლებში არ მორჩება და შესაძლებელი არის რომ მომავალში კიდევ უფრო მეტად მithumetes დაანონსებული გადაიარაღების პოლიტიკის რასაც ევროპა აწარმოებს და ემზადება 2030 წელს როგორც ვახსენე ამ დიდი ომისათვის რომ რუსეთი განახორციელებს ინტერვენციას. შესაბამისად არ მგონია რომ პუტინი თვლიდეს რომ ეს პირობები რაც შეთავაზეს მისთვის კი მომგებიანია ასე თუ ისე მეტაკლებად რა თქმა უნდა უკრაინისთვის ხო საერთოდ კატასტროფაა. სტრატეგიული უპირატესობის ფონზე ჩემი აზრი არის ის რომ აი ნუ დიდად არ აინტერესებს მოკლედ ამ სამშვიდობო ხელშეკრულების გაფორმება. და თუ ამას კიევის რეჟიმი მოახერხებს რომ თვითონ იყოს ინიციატორი ამის არ გაფორმების, იმიტომ რომ მისთვის მიუღებელი პუნქტები წერია. მისთვის ხო გადასარევი იქნება, ჯერ ერთი იმიტომ რომ მე შევთავაზე მშვიდობა და უარი წამოვიდნენ, ანუ შევთავაზე რა, ამ გეგმაზე ასე თუ ისე თანახმანი ვარ. იქ ზაპოროჟია და ხერსონი 70%, 60% მე კი ფლობ და ნამდვილად არ მინდა იქ რაღაც კიდე ბუფერების შექმნა, მოდი კიდე წინ წავიწევ. როგორც ხდება ხოლმე ნებისმიერი სამხედრო კონფლიქტის დარეგულირების და სამშვიდობო ზავის მოწერის დროს, ხო, რასაც ცდილობენ. შესაბამისად, პუტინისთვის იქნება იდეალური, რომ ეს სამშვიდობო ხელშეკრულება ჩავარდეს უკრაინელთა ავტორობითა და აქტიურობით. ამის რეალური შანსიც არსებობს რა, ეხლა მიუხედავად ჟენევაში შეკრებილი ამ მოლაპარაკების ფორმატისა, სადაც ამერიკელები ცდილობენ რუბიოს თაოსნობით, რომ იქ გარკვეული ტიპის კონსენსუსს მიაღწიონ და დაანონსდა კიდევაც რომ რაღაცა პოზიციები ერთმანეთს დაუახლოვეთ, თუმცა არსებობს მაგალითად ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებული უკრაინის საგარეო პოლიტიკის ნეიტრალობასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი ძირეული საკითხები, რომელსაც საუბარი ტრამპა და ზელენსკი მუშაობთ უნდა ასე იგი გააგრძელონ, ну ესეც ითქვა რა. და სავარაუდოდ ის 27 ნოემბრის თარიღი, რაც მადლიერების დღესთან დაკავშირებით არის, ხო? მადლიერების დღე არის 27 ნოემბერს, რაც დედლაინი რაც დაუწესა ტრამპმა,
ამ სამშვიდობო ხელშეკრულების ხელმოწერისა, როგორც უბიო თქვა, შეიძლება გადაიწიოს, იმიტომ რომ აქ თავი იყო ამ პროცესის დაწყება. როგორც უკვე ვახსენე, ხა რუსებისთვის ნაკლი მნიშვნელოვანია ეს პროცესი ჩემი აზრით და ჩემი განმოსახედიდან როგორ განვითარდება, თუმცა აშკარა არის, რომ ვისთვისაც ეს მნიშვნელოვანია, არის ტრამპის ადმინისტრაცია, რომ იქ რაღაცნაირად უცებ მოკლედ შეეცადოს ის, რომ ეს ომი დაასრულოს. ეხლა რატომ არის მნიშვნელოვანი კითხვა რომ დავსვათ და რატომ შეიცვალა ეს საგარეო პოლიტიკური ამბავი ტრამპის მოსulis შემდგომ. ტრამპს მოახერხა ის, რომ იმიჯურად რაღაცნაირად მოირგო რგოლი იმისა, რომ ხარი კი არ იყო, კი აღარ დარჩა როგორც ეს ბაიდენის ესე იგი პერიოდში იყო შეერთებული შტატები ამ კონფლიქტში. არამედ ყოველთვის სოფლიოს დაანახა, რომ მე ვცდილობ რაღაცნაირად გავაფორმო სამშვიდობო ხელშეკრულება, ოღონდ რეალობის ასახვით. რეალობა არის ის, რომ მიუხედავად ამ უკრაინელთა რაღაც გასაოცარი ცდილობისა დაიცვან საკუთარი სამშობლო, სტრატეგიული ინიციატივას ამ ომში ფლობს რუსეთი. მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირი რაღაცნაირად ცდილობს, რომ ამ ომში მხარში დავდგეს უკრაინას, მართი რესურსი საკმარისი არ არის. იმიტომ რომ მაშინ ვერ მოიპოვებდა ამ სტრატეგიულ ესე იგი, იმას რა ქვია, ინიციატივას რუსები. ამას გარდა ის სულ ამბობს, რომ თუ ვითომ აი ცდილობთ იმას, რომ აი მე გავიწევი და დარჩება უკრაინას მოუწევს ევროპასთან ერთად იომოს, ხო? და მე ამას აყოლებს რას, რომ ერთი ხელით ვითომ ევროპა ეომება ეხმარება უკრაინას და მეორე ხელით ეყიდულობს რუსულ ენერგო რესურსებს. სხვათა შორის ამ თემასთან დაკავშირებით შვედეთის წარმომადგენელმა საინტერესო მონაცემი გაასაჯაროა და მის ის ამბობს, რომ ესე იგი ევროკავშირმა 155 დაახლოებით ციფრით უზუსტად მახსოვს, ხო? 155 მილიარდით მეტი დახარჯა რუსული ენერგო რესურსების შესყიდვაში, ვიდრე დაეხმარა უკრაინას. ანუ რა თანხისას და უკრაინას დაეხმარაო, 155 მილიარდით მეტი მიცაო რუსეთს. და ეხლა ეს თქვენი წინააღმდეგობა არისო, მეტლაკებად ფარსი და უშედეგო. შესაბამისად იწვევს ამ დიდ გეოპოლიტიკურ კატასტროფას ევროპისათვის, ჯერ უფუნქციოდ დატოვებას და მერე ჩამოშლას, იმიტომ რომ ამას სხვა პრობლემები მოყვა ეკონომიკაში მათ შორის და მათ შორის უსაფრთხოებაში, იმიტომ რომ ეს უნარობას გამოჩნდა ცალსახად. რატომ აწყობს კიდე ხარ უცებ რომ რაღაცნაირად აქ დასრულდეს კონფლიქტი ისე თან, რომ ეს ხარი და არ გამოჩნდეს და ყველაფერი ბაიდენის ადმინისტრაციას დაბრალდეს, ესე ვთქვათ, მე რო ყოფილიყავი ეს ომი არ იქნებოდა ამას უხშიაცა უბრალოდ ტრამპი. და პლუს ამას გადააბრალდეს ამ ევრობიუროკრატიას, რომელსაც ზედაც საუბრობს შეადრო ევროკავშირი არის ჩვენი ეკონომიკური კონკურენტი და მე ჩავიდა ევროკავშირში, ტრამპი თუ გახსოვთ, ევროკავშირის ადმინისტრაციას როცა შეხვდა, იქ მოსეთი ხელშეკრულებას მოაწერინა ხელი, რომ ესე იგი დაავალდებულა დაახლოებით 600 მილიარდის პროდუქციის შესყიდვაზე ამერიკულის და გარდა ამისა კიდე ცალკე საინვესტიციო ფონდის ჩამოყალიბებაზე, რომელიც ამერიკაში ევროკავშირის ინვესტიციებს განახორციელებს, მაგრამ კაბალური ხელშეკრულება დაავდებინა ევროკავშირს, ევრობიუროკრატიას, ესე ვთქვათ რა. და ეს შედეგიც გადაბრალდეს ამ ევრობიუროკრატიაზე, ამით შეინარჩუნოს ევროკავშირი, ევროპის კონტინენტი როგორც რაღაცა გეოსტრატეგიული ფარი და შესაძლო მოკავშირე და დაანახოს, რომ ჩემ გარეშე აი ნენელა გაწევა დავიწყე და ხო ხედავთ აი რა შედეგი მიიღეთ და მეორე მხრივ თავისი მთავარი გეოპოლიტიკურ მოწინააღმდეგეს შემოუტრიალებს, რასაც ქვია ჩინეთი და ჩინეთის ირგვლივ ჩამოყალიბებული კოალიცია. პუტინთან ჩვენ აქამდე გვითქვამს, პუტინთან ურთიერთობის ნორმალიზების ცდილობა, ეს არის ცდილობა იმისა, რომ რამენაირად დაკმაყოფილებული, მეტნაკლებად დაკმაყოფილებული ოღონდ ისე, რომ ამერიკის პოზიციების ამღიარებელი რუსეთი მიიღოს და ის ნაკლებად ჩაერთოს შემდეგ უკვე ამ ჩინური პრობლემის გადაჭრაში. რაც ომი დაიწყო, ღერძი ინდუეთი, რუსეთი, ჩინეთისა კიდევ უფრო შეკავშირებული გახდა. ამას დაემატა ბრაზილია, ამას დაემატა ნაკლებად არაბული სამყარო, დაემატა სამხრეთ აფრიკა და
და შეიქმნა რაღაც ალტერნატიული გეოპოლიტიკური პოლუსი, რომელიც ამ ამერიკულ ჰეგემონიას აზიანებს მის ინტერესებს რა. ამას გარდა არის კიდე კოლუმბიის საკითხი, ხო, პუერტო-რიკოში ძალების მობილიზაცია მოახდინა პუერტო-რიკოს ყურეში დაახლოებით 25% თავის ფლოტისა იმყოფება ამ დღის მდგომარეობით ამ ყურეში და ემზადებიან ინტერვენციისათვის, ოღონდ ჯერ რაღაცას ელოდებიან. რას ელოდებიან, ეს არ ვიცი, შეიძლება იყოს სამშვიდობო ხელშეკრულება უკრაინაში, რომ მე ინტერესი, მე მთელი კონცენტრაცია გადმოვიდეს კოლუმბიაში და აქ მე ვითარდება მეორე თეორია, რომ თითქოს კოლუმბია კი არა, ვენესუელა შეიძლება გაიცვალოს ამ უკრაინაში. მოკლედ ყველა ასეთ თეორიას არსებობის საფუძველი გააჩნია. ეხლა დღეს რო ვენესუელაზე და არ ვილაპარაკო და არც ტაივანის შესაძლო ინტერვენციაზე, გარდა ამისა მნიშვნელოვანი მოვლენები გავითარდა პარალელურად იაპონიასა და ჩინეთს შორის. იაპონია რაღაცნაირად უცებ წამოყო თავი და თქვა რომ იცი ტაივანთან მიმართებაში მეჩები ინტერესები მაქვს და არ მივცემ ჩინეთს საშუალებას რომ მოახდინოს მათ სამხედრო ინტერვენცია, იქაც იძაბება პროცესები და აი ამ იაპონია-ჩინეთის დაპირისპირების ფონზე იქ ვენესუელაში ჯარებია მობილიზებული ყურესთან ახლოს უცებ გამოვარდა ეს 28 პუნქტიანი სამშვიდობო ხელშეკრულება. მოკლედ ფაქტია, ყველა ფრონტზე ცდილობს შეერთებული შტატები არსებულ გამოწვევებს უპასუხოს რა, მათ შორის ეს შეეცდება და ჩვენ უნდა დაველოდოთ მოვლენებს 27 ნოემბერის დადგება სავარაუდოდ და კიდევ უფრო მეტი რაღაცა გაირკვევა ამ პროცესებში. უბრალოდ ეხლა ქართულ რეალობას დაუბრუნდეთ რა. მთელი ამ ომის მანძილზე საქართველოში გაიყო საზოგადოება და ამ რიტორიკას მე დაეფუძნა ძალიან ბევრი შიდა პოლიტიკური მესიჯი და პროპაგანდა. ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, სოფლიო პოლიტიკა არის ისეთი, როგორიც არის და არ შესრულა დასაბაბიდან დღემდე. ანუ სახელმწიფოებს გააჩნიათ ინტერესები და ეს ინტერესები როგორ გაფორმდება ფრონტის ხაზზე, კულისებში, ეკონომიკურ გადაწყვეტილებაში, ვაჭრობაში. ეს არის აი ჩვეულებრივი ეტაპები ორ სახელმწიფოსა და ზოგადად გეოპოლიტიკურ სუბიექტებს შორის მოლაპარაკებისა. ეს არ შესრულა, შეიცვალა უბრალოდ აი ეს გამოხატულება ფორმა შეხვედრა, შეინევის ფორმატი, რაღაცა ორგანიზაციები და ასე შემდეგ რა. შესაბამისად, სამწუხარო არის ადამიანთა შეხედულება იმისა, რომ სამყარო არის იდეალისტური რა. რაც უფრო ადრე გამოვალთ აქედან, მით უფრო მეტად დავიწყებთ ფიქრს იმაზე, როგორ უნდა მოვახერხოთ ჩვენი ეროვნული ინტერესების გატარება. ჩემი აზრით ჩვენი ეროვნული ინტერესების არ ვიცით რა არის ჯერ საზოგადოება, ვიღაცებს შეიძლება აქვს სწორი წარმოდგენა, მაგრამ აი საზოგადოებამ კოლექტიურად. იმიტომ რომ ამაზე არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ჩვენი ეროვნული ინტერესი არის, რომ იქ გაიმარჯვოს უკრაინამ, იქ ამერიკამ დაადოს სანქციები, ანუ სხვა ვიღაცეება რა. მე მესმის რომ ჩვენი ბედი დამოკიდებულია სოფლიო პოლიტიკაზე, მაგრამ ის მარტო იმის თქმა რომ იცი რა, იქ თავარი იქ რა მოხდება და აქ მნიშვნელობას არ აქვს, ეგ არასწორია. და იქ კიდე ის ხდება, რაც პირიქით ამ ხაზრებას ეწინააღმდეგება რა. ლოგიკაში ბრუნდება ყველაფერი, რომ რუსეთის გეოპოლიტიკური ინტერესის სივრცე ყოველთვის იყო უკრაინა და მანდ იყო ალბათ დასავლეთსა და რუსეთის ომების ძალიან დიდი ნაწილი. ხა მარტო აქ არ არის, რა ქვია, საფრანგეთი, გერმანია, აქ გვახსოვს პოლონეთი, რეჩპოპოლიტა სახელმწიფო, ასე შემდეგ, აჯანყებები და მოკლედ მთელი ეს ისტორიული პერიპეტიები, რომელზედაც ალბათ სხვა დროს, სხვა გადაცემაში აუცილებლად ვისაუბრებ, საიდან ჩამოყალიბდა ზოგადად უკრაინა როგორც პოლიტიკური სივრცე და უკრაინის გეოპოლიტიკის ფუნქციაც ალბათ საინტერესო იქნება. უბრალოდ ჩვენ ქართულ აუდიტორიას და მინდა ვიმართო და დასასრულისკენ წავიდეთ. მეგობრებო, ჩვენ ვისწავლეთ პოლიტიკის შეფასება, რო ვთქვათ, ჰოლივუდის ფილმებიდან რა. და ჩვენ წარმოდგენაში სამწუხაროდ ეროვნული იდენტობები ისტორიის ფურცლებში კი არ ვეძიეთ, არამედ ვეძიეთ ჰოლივუდის ფილმებში. თუ მაგალითად აქამდე საბჭოური ფილმები ვიყავით, მონუსხულები, ხო, იქ რაღაცა ძველი საბჭოთა ფილმები რო არის, რომ თითქოს ყველაფერი კარგადაა და მეებს რა ქვია, გლეხებს რო დაუთავებული საბჭოები რო აცვიათ, როცა ჩაისო ყველაფერი. აი ესეთ ფილმებზე რო გავიზარდეთ, მე გავიზარდეთ ესეთ ფილმებზე, რომ თითქოს ამერიკელები ჩადიან სადღაც, ესე იგი,
დიქტატურის ქვეყანაში და იქ ადამიანის უფლებების დაცვის მიზნით ახდენენ რევოლუციებს და თავზე ხელახებული რემბო და ასე შემდეგ. მე ჩვენი პოლიტიკური შეხედულებები და ზოგადად საზოგადოებრივი შეხედულებები სახელმწიფო მოწყობაზე და სოფლიო პოლიტიკაზე გაჯერებული არის აი ამ ნარატივებით რა. ადრე თუ იყო საბჭოთა ნარატივი, ეხლა არის დასავლური ნარატივი და რაც უფრო ადრე გამოფხიზლდებით და შედეგია ხო ხედავთ აი რა ხელშეკრულება გაუსაჯაროებს უკრაინას და გარდა ამისა თუ ამას ხელს არ მოაწერს პარალელურად დაუგორეს კორუფციული სკანდალი. ხა აქამდე არ იცოდნენ რომ იქ ამ დიდ ომში ფულით ვიღაცა იიპარავდა და ასე შემდეგ. მეცაც ასახელებენ რომ ვაშინგტონ პოსტი და ვიღაცები წერენ რომ იცი რა ზოგიერთ ჩანაწერში ზელენსკიც ფიგურირებს. პირდაპირ შანტაჟი მიდის რომ თუ ამას არ იზავ მე როგორ ფინანსური აუდიტით შემოვალ და შეიძლება ისე მოხდეს რომ შეიძლება ქვეყანაში მოკლედ ომის გმირის მანტია შერმა თვითონ გაგხადოს. ამაზე ხო საუბარია, ხა ეს ხო ჩემი ის არ არის, რა ქვია, ნემის წყარო, რა ქვია, ჩემი მოფიქრებული ხო არ არის. შესაბამისად, გამოფხიზდეთ, მეტად მოусმინოთ განსხვავებულ აზრს და ვეცადოთ ის, რომ აი ამ საერთაშორისო პოლიტიკის რაღაცა ვერსიების და მიღმა ადეკვატურად გავაანალიზოთ რა სამყაროში გვიწევს ცხოვრება და ამის ფონზე მე ჩვენი სათქმელი სწორად მოვიფიქროთ რა შეიძლება იყოს სათქმელი ერთმანეთთან, ხელისუფლებასთან, ოპოზიციასთან. ასე რომ მეგობრებო, უსურვოთ მშვიდობა, როგორც ქართველები ვიტყვით ხოლმე, ერთმანეთს, მშვიდობა სოფლიოს, მშვიდობა მათ შორის უკრაინას და გამოგვიწერეთ ჩვენი პლატფორმა და მაქსიმალურად ვეცადოთ რომ ვიც მოკლედ იზიარებთ ამ ჩემს შეხედულებებს და ცდილობას იმისა რომ რაღაცნაირად განსხვავებული ნარატივი შემოვიტანო ამ საერთაშორისო პოლიტიკის საქმეში, ვინც ამას იზიარებთ, ასევე შეგიძლიათ პირდაპირ მნიშვნელობით გააზიაროთ სოციალურ მედიაში. მადლობა ყურადღებისათვის.